როგორ გირჩევნიათ, მე ვილაპარაკო თუ პირდაპირ შეკითხებზე გადავიდეთ? Birer ilişki mevzuna besledi Dimitri. Da Rom şevacımız birer ilişki kasulü celi. Ramdan tünüşün lovanı koş. Kanatlı bir sistem istista. Kolazet armatı bulu projekti Romeliz kanatlı bir saministim kanına xorcella oryatas tertmetsiz. Oryatas tertmetsiz gamalı başı çöyn ve xorcella bir reformem sormuz da orimi martule bit. Me tamam açemizle ot kuam Rom çöyn kolay ertat. Გავაკეთეთ ყველაფერი ის, რაც დავპირდით საზოგადოებას 2010 წლის ბოლოს. ანუ 2010 წლის ბოლოს მე მახსოვს, ჩვენ გავაკეთეთ პრეზენტაცია და საზოგადოებას აუხსენით, რის გაკეთებას ვაპირებდით 2011 წელს. ყველა ჩვენი დაპირება, რომელიც ჩვენ მივეცით საზოგადოებას, შესრულდა. არ არის არც ერთი პროექტი, რომელიც ჩავარდა, რომელიც ვერ განხორციელდა იმ მასშტაბით, რომელიც როგორც ჩვენ დავპირდით საზოგადოებას. ყველა პროექტი, ყველა რეფორმა იყო განხორციელებული დროულად და სრული მასშტაბით, რაც ჩვენ დავწერთ. 42-ზე 42 მიმართულებაზე მე არ ვისაუბრებ ახლა, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო დაგჭირდება. მე გამოვყოფ რამდენიმეს. პირველ რიგში ეს არის ქართული ენის სწავლება ეთნიკური უმცირესობების რეგიონებში. პირველად ჩვენ ისტორიაში შეიქმნა სახელმძღვანელოები. დღეს ჩვენ ჩავიბარებ ბოლო მეოთხე დონე. რაც ჩვენ დავპირდით საზოგადოებას წელი იქნება მზად. პირველად საქართველოს ისტორიაში არის შექმნილი სახელმძღვანელოები, რომელთაც ბავშვები სწავლობენ ქართულ ენას, რომელთვისაც ეს არ არის მშობლიური ენა. ქართული ენა არ არის მშობლიური ენა. ეს არის თანამედროვე სახელმძღვანელოები, რომელთაც აქვს თავისი რეული, რომელთაც აქვს თავისი თამაშები, კომპიუტერული თავისი სასწავლო პროგრამები და ასე შემდეგ. ყველა ეს ყველა ეს ციგნი უფასოდ ურიგდება მოსწავლეებს და რაც მნიშვნელოვანი არის, ჩვენ გავაგზავნეთ უკვე 150 მოხალისე პედაგოგი და მომავალ წელს უკვე რაოდენობა გაიზრდება 300-მდე და ყველა სკოლაში იქნება მასწავლებელი, ქართველი მოხალისე მასწავლებელი, რომელიც ბავშვებს ასწავლის ქართულ ენას. ჩვენ უკვე სამ თვეში ვნახეთ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები ამ პროგრამის. მეორეს მე გამოყოფთი ინგლისური ენის სწავლების გაძლიერება სკოლებში და უცხო ქვეყნებიდან პედაგოგების ჩამოყვანის პროგრამას. ჩვენ დავპირდით მოსახლეობას და შევასრულეთ დაპირება და 1500 პედაგოგი იყო ჩამოყვანილი წლის განმავლობაში, იმისათვის რომ ჩვენ ბავშვებს მიუხედავად იმისა, აქვთ მაჩობლებს ფული, რომ რეპეტიტორს გადაუხადონ ან არა აქვთ, ყველა ბავშვს აქვს საქართველოს შესაძლებლობა, რომ ისწავლოს ინგლისური ენა ძალიან მაღალ დონეზე. მესამე მე მინდა გამოვყო პროგრამა, რომელიც ეხება პირველ კლასელებს. ყველა პირველ კლასელი საქართველოში მიიღო ნეტბუკი საჩუქრად. არის 2000 მხოლოდ, ანუ დაახლოებით 60000-მა მიიღო. 2000 ბავშვი მიიღებს ნეტბუქს მეორე სემესტრის დასაწყისში. აქ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ 2011 წლის განმავლობაში სულ დაახლოებით 4 თვის განმავლობაში ვთხოვდით მშობლებს, რომ დაარეგისტრირებ ბავშვები, დაარეგისტრირებ ბავშვები, დაარეგისტრირებ ბავშვები. სამწუხაროდ 2000 მშობელს არ ეცალა და ბავშვები დაარეგისტრირეს 15 სექტემბრის შემდეგ. ჩვენ მქონდა, რა თქმა უნდა, სრული უფლება, რომ დაგვებრალებინა ეს ყველაფერი მშობლებისთვის, მაგრამ არ იქნებოდა სამართლიანობა, ბავშვმა არ უნდა მიიღოს მორალური ტრავმა იმის გამო, რომ მშობელმა დროულად არ დაარეგისტრირა და მიუხედავად ამისა ნეტბუკები შეკვეთილი არის და დაახლოებით 5 იანვრისთვის იქნება მზად უკვე იმ ქარხანაში, რომელიც პირველ საქართველოში გაიხსნა, ინტელის ქარხანა, და მეორე სემესტრს ისინი დაიწყებენ, ის 2000 ბავშვიც მიიღებს ამ ნეტბუქებს. შემდეგი საკითხი, რომელიც მე მინდა აუცილებლად გამოვყო, ეს არის მასწავლებლების ხელფასის და ჩვენ გვყავს ახლა 6000 სერტიფიცირებული მასწავლებელი და დაახლოებით 9000 მასწავლებელი, რომელსაც აქვს ჩაბარებული ერთი გამოცდა. რაც ნიშნავს, რომ მე მომავალ წელს ველოდები მასწავლებლის სერტიფიცირებული მასწავლებლის დას დაახლოებით 15000-მდე, 15-დან 20000-მდე. ყველა მასწავლებელს ემატება 75 ლარიანი დანამატი, ეძლევა, პლუს თუ აბარებენ ინგლისურს და კომპიუტერს ინტეგრირებულ გამოცდას კიდე 125 ლარი, თუ აბარებენ ლაბორატორიის გამოყენების ტესტს კიდე 75 ლარი. საუკეთესო მასწავლებელს 25% აქვს 1000 ლარიანი ხელფასი. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც
განხორციელდა სამინისტროში, ეს არის საატესტატო გამოცდები. Ძალიან ბევრი იყო საუბარი იმაზე, რომ შევძლებთ, არ შევძლებთ, შევძლებთ. 1600 სკოლა დაახლოებით შედიოდა ერთდროულად მაისის თვეში ინტერნეტის მეშვეობით ერთიან ქსელში და ბავშვები აბარებდნენ გამოცდებს. ამით ბავშვები დაუბრუნდნენ სკოლებში და ისინი იღებენ სრულყოფილ განათლებას. Ბევრი იყო, თქვენ კარგად გახსოვთ საუბარი იმაზე, რომ ვერ გააკეთებენ ამას, ბევრი მითქმა-მოთქმა იყო, ბევრი შეთქმულების თეორიები, გავაკეთეთ. დაუპირდით საზოგადოებას და გავაკეთეთ და საზოგადოებამ ნახა ძალიან კარგად შედეგები. ჩვენ დავნერგეთ პირველი და მეექვსე კლასში ჩათვლით ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელიც არის დაფუძნებული პრაქტიკოს მასწავლებლების პოზიციაზე და მოსაზრებებზე. არის ყველა მათი რჩევა გათვალისწინებული და არის შექმნილი აუცილებელი კომპონენტი, რომელმაც მოაგვარა ის პრობლემა, რომელიც ადრე იყო. ეხლა მე ძალიან ხშირად გაზეთებში ვკითხულობ ესეთ წოდებული ექსპერტების მოსაზრებებს და ბრალდებებს, რომ მაგალითად ეროვნული სასწავლო გეგმა გურჯაანში და საგარეჯოში ერთმანეთს არ ემთხვევა და სხვადასხვა სახელმძღვანელოებით სწავლობენ. მე მინდა მათ უთხრა, რომ ჩარჩნენ. ეს პრობლემა მოგვარებული იყო, უკვე არის მოგვარებული და ისინი ჯობია, რომ მიმართონ განათლების სამინისტროს და მიიღონ ახალი ინფორმაცია. ესეთი პრობლემა, რომელიც არსებობდა 2-3 წლის წინ, უკვე დღეს არ არსებობს. სახელმძღვანელოები არის გამოცვლილი. პირველი და მეექვსე კლასში ჩათვლით და მომავალ წელს გამოიცვლება მე-7 მე-12 კლასის ჩათვლით. არც ერთი სახელმძღვანელო არ ღირს ათლარზე მეტი. შავზე თეთრის თქმა მე მიჭირს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში არიან ადამიანები, რომელთაც ეს პრობლემა არ არის და ისინი ცდილობენ საზოგადოება შეეყვანონ შეცდომაში, მაგრამ ეს ძალიან ჩემი აზრით უაზრო მოქმედება არის, იმიტომ რომ ადამიანი თვითონ იხდის ფულს, თვითონ ხედავს და ის სახელმძღვანელოები, რომელიც შარშან ღირდა 300 ლარი კომპლექტი, წელს ღირდა 52 ლარი. ხო, ძალიან დიდი განსხვავება. წელს ევროკავშირის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ 78%-მა მოსახლეობის თქვა, რომ საქართველოში სკოლა არის უსაფრთხო. ეს არის მანდატურების ინსტიტუტის დამსახურება. 78%-მა თქვა, რომ სკოლა არის უსაფრთხო. 2 წლის წინ იგივე შეკითხვაზე 8%-მა უპასუხა, რომ სკოლა არის უსაფრთხო. მხოლოდ წელს გელაპის მიერ ჩატარებული კვლევით ჩვენ ნახეთ, რომ 12%-ით გაიზარდა ნდობა განათლების სისტემის მიმართ. და ჩვენ ვართ, განათლების სისტემა არის ერთ-ერთი ყველაზე სანდო სისტემა, ინსტიტუცია, რომელიც არსებობს ქვეყანაში. ესე ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ძალიან დიდი ნდობა არის. მომავალ წელს ძალიან ბევრი რამ გაკეთდება ინფრასტრუქტურის კუთხით, წელსაც ბევრი გაკეთდება. მე არ მე ბევრი ვისაუბრო, მე მიჩვენე თქვენ შეკითხვებს უპასუხო. მომავალ წელს გეგმებთან დაკავშირებით, თქვენ ნახეთ ჯიოსელის კლასები, რომელიც მომავალ წელს იქნება 100 ესეთი. თქვენ ნახეთ ახალი სკოლები, თქვენ ნახეთ ახალი პროფსასწავლებლები. ეს ყველაფერი გაურმაგდება და გაათმაგდება მომავალ წელს. მომავალი წლიდან უნივერსიტეტები გადადიან IP სისტემაზე და ხდებიან კერძო სამართლის იურიდიული პირები, რაც არის მათთვის ბევრი დამოუკიდებლობა, უფრო მეტი დამოუკიდებლობა, უფრო მეტი ავტონომია. მომავალ წელს ჩვენ 42 რეფორმას დაემატება კიდე 5 და საერთოდ განათლების სისტემაში იქნება 2012 წლის 47 მიმართულებით განხორციელებული რეფორმები. იმ 5-დან 2-ზე გამოვახმოვნებთ თქვენ ყურადღებას. ჩვენ 15 ივლისიდან 15 აგვისტომდე დავასაქმებთ 25000 სტუდენტს. ეს იქნება ესეც წოდებული summer jobs პროგრამა, როგორც ხორციელდება კანადაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ. 25000 ახალგაზრდას სტუდენტს ექნება შესაძლებლობა შევიდეს უკვე მარტში ინტერნეტში, ამოირჩიოს, დარეგისტრირდეს, ამოირჩიოს 50 დაახლოებით მიმართულება იქნება პროფესია, უბრალოდ დასაქმების ადგილი და 500 ლარიანი ხელფასი მიიღოს. და 15 ქალაქში იქნება გახსნილი პროფესიული ცენტრები, ეს არ იქნება პროფესიული კოლეჯი, ეს იქნება პროფესიული ცენტრი, სადაც ეს ქალაქები არის მაგალითად ჭიათურა, ზესტაფონი, გორი, ხაშური და ასე შემდეგ და ნებისმიერ მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა იქ ისწავლოს უფასოდ აბსოლუტურად ინგლისური ენა, კომპიუტერი და გაიაროს პროფორიენტაციის კუთხები. რა არის პროფორიენტაცია? ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ არის დიდი ჯგუფი ჩვენ მოქალაქეების, რომლებსაც აქვთ გარკვეული განათლება მიღებული, მაგრამ ვერ საქმდებიან და პროფორიენტაცია ნიშნავს, რომ სახელმწიფო ინსტიტუციების წარმომადგენლები, კერძო კორპორაციების წარმომადგენლები ჩაატარებენ შეხვედრებს, ჩაატარებენ ტრენინგებს, თუ სად შეიძლება
გარკვეული ტრენინგების შემდეგ დასაქმდეს ეს ადამიანი და ჩვენი აზრით ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული პროფესიონ განვითარების და უმუშევრობასთან ბრძოლის კუთხით. 1 იანვრიდან გადავდივართ პროფსასწავლებლებში ვაუჩერულ სისტემაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და 1000 ლარიან ვაუჩერს მიიღებს 4 კატეგორიის ჩვენი მოქალაქეები იმისათვის, რომ მიიღონ პროფესიონ განვითარება. მეცნიერებასთან დაკავშირებით ჩვენ მომავალ წელს დავხარჯავთ 25 მილიონ ლარს გრანტების სახით, 2000 დაახლოებით მეცნიერი იქნება ჩართული ამ პროექტებში, რაც ძალზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მოვაწერეთ ხელი CERN-თან ხელშეკრულებაზე და CERN-ის ყველა ექსპერიმენტში ქართული მეცნიერები მიიღებენ მონაწილეობას, ეს იქნება კოლაიდერი თუ ნებისმიერი სხვა. 25 მილიონი, რა თქმა უნდა, დიდი თანხა არის საქართველოსთვის, მაგრამ მსოფლიოს მასშტაბით ეს, რა თქმა უნდა, მეცნიერების განვითარების კუთხით არ არის ის თანხა, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც უმნიშვნელოვანესი გარღვევა იქნება, ვთქვათ, ფიზიკის კუთხით საქართველოში. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენი მსოფლიოს მასშტაბით მცირე შესაძლებლობით, ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, ჩავებდოთ ისეთ პროექტებში, სადაც არის ჩადებული ძალიან დიდი თანხები, მაგალითად CERN-ის ბიუჯეტი არის 10 მილიარდი დოლარი. ზუსტად ამით ჩვენი მცირე საწევროებით ჩვენ ვიღებთ მარტო ჩვენ 33 მეცნიერის ხელფასის სახით 2ჯერ უფრო მეც ვიდრე ვდებთ. და მეცნიერების განვითარების კუთხით ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ახალისება მეცნიერების, ახალ განსაკუთრებით ახალგაზრდა მეცნიერების და სოფლიოს ექსპერიმენტებში, სოფლიოს წამყვან სტრუქტურებში, სამეცნიერო სტრუქტურებში მუშაობას ჩართვა. იმიტომ რომ მეცნიერება არის ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება და იმისათვის რომ მივიღოთ მაქსიმალურად მაღალი მარგით მედების კოეფიციენტი, ჩვენ გვჭირდება ვიყოთ ჩართულები ყველა იმ ძვირად ღირებულ პროექტში, რომელიც ხორციელდება. ბატონ დიმიტრი, აი მანდატურის ინსტიტუტთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, თავიდან როდესაც წინ ერგებოდა ეს ინსტიტუტი, თქვენ ახსენეთ, რომ ბევრი მითქმა მოთქმა გამოიწვია და აჟიოტაჟი გარკვეული ჯგუფების მიერ, თუმცა დღეს ეს ხმაური აღარ ისმის. ან იგივე კვლევებზე დაყრდნობით შეგვიძლია თუ არა იმის თქმა, რომ ამ ინსტიტუტმა გაამართა და რაიმე სიახლის შეტანა ხომ არ იგეგმება ამ მიმართულებით, ან გაფართოება რეგიონებში? მე სკოლაში ძალიან მიყვარდა მათემატიკა და ძალიან ხშირად თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ჩემგან ოპერირება ციფრებით. იმიტომ რომ ჩემი აზრით მათემატიკა არის ისეთი მეცნიერება, ისეთი დისციპლინა, რომელიც ძალიან ბევრ შეკითხვაზე სცემს პასუხს. და ციფრი არის ზუსტად ის, რითიც ჩვენ ვაპირებთ. 94%-ით შემცირდა ძალადობის ფაქტები სკოლებში და 98%-ით შემცირდა ვანდალიზმის ფაქტები სკოლებში. ეს ნიშნავს უსაფრთხო სკოლას, ეს ნიშნავს უსაფრთხო გარემოცვას გარემო სკოლაში და ეს ნიშნავს უკეთეს სწავლას. იმიტომ რომ თუ არ არის სკოლაში უსაფრთხო გარემოცვა, რა თქმა უნდა სწავლაზე არანაირი ლაპარაკი არ შეიძლება იყოს. და მეორე ციფრი კიდევ მესამე უფრო სწორედ 78% ჩვენი მოსახლეობის მიაჩნევს, რომ სკოლა არის ეხლა უსაფრთხო. იყო 2 წლის წინ 8, ეხლა არის 78. ძალიან მარტივი არითმეტიკა, ძალიან მარტივი მათემატიკა. და რაც შეეხება სკოლების შენებლობა რეაბილიტაციის პროცესს, როგორც ვიცით 2011 წელს ბევრი სკოლა გარემონტდა და აშენდა რამდენიმე. თუ გაგრძელდება ეს პროცესი 2012 წელს და რამდენი მილიონი არის გამოყოფილი თუ შეგვიძლია? ამ წელს გავხსენით 10 ახალი სკოლა, რაც იყო ძალიან მაღალი მაჩვენებელი. არასოდეს ჩვენ ისტორიაში ამდენი სკოლა ერთ წელს აშენდებოდა. სკოლის აშენება არის ძალიან ძვირად ღირებული პროექტი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი სახლის აშენება, ბევრად უფრო ძვირია, ვიდრე ჩვეულებრივი შენობის აშენება, იმიტომ რომ არსებობს განკვეთილი სტანდარტები იმისათვის, რომელიც ვალდებულები ვართ, რომ დავაკმაყოფილოთ. მომავალ წელს ჩვენ გავხსნით 12 ახალ სკოლას, 2 ახალ პროფსასწავლებელს, მოხდება რეაბილიტაცია დაახლოებით 500 სკოლის, იქნება ახალი მერხები, ახალი დაფები, ახალი კომპიუტერები სკოლებში. ჩვენ ვცვლით მომავალ წელს მთლიანად კომპიუტერების პარკს საჯარო სკოლებში, იმისათვის რომ ბავშვებს ჰქონდათ შესაძლებლობა უახლოეს ტექნიკით ისარგებლონ სკოლაში. და რაც აგრეთვე მნიშვნელოვანი არის, სკოლებში გაგრძელდება 100 იქნება გახსნილი, ანუ ყველა რაიონში იქნება გახსნილი მომავლის კლასი. მომავლის კლასი, რომელიც იქნება აღჭურვილი ისეთი აპარატურით, რომელიც იშვიათი არის ძალიან ბევრ ქვეყანაში. რაც ხო სტუდენტური დასაქმება ახსენეთ თქვენ, აი უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ ამის შესახებ, რამდენი სტუდენტს მოიცავს ეს და რა მიმართულებებით? ძალიან მარტივი იქნება, ჩვენ ვცდილობთ რომ
maksimumot gavamartivot nebismieri chveni proekti imisatvis rom advilat iqos gasagebi chveni mosakhleobistvis daakhlobit 1 marts daakhlobit ara 1 marts nebismier students romelis stavlobs avtorizebul an akreditebul umagles sastavlebels shekneba shesazlebloba shevides website-ze romansats sakheli ikneba samerjob.g შეიყო